ევროკავშირი არაერთი მიმართულებისა და სფეროს მხარდამჭერია ზოგადად საქართველოში და მათ შორის აჭარაში. მიუხედავად მასშტაბური თანამშრომლობისა ევროკავშირსა და საქართველოს შორის, შესაძლოა ძალიან ბევრი პროექტისა თუ პროგრამის შესახებ არ ქონდეთ სათანადო ინფორმაცია. სწორედ ამიტომ პერიოდულად 25 ოქტომბრამდე გაგაცნობთ აჭარის რეგიონში დაფინანსებულ და განხორციელებულ იმ პროგრამებს, რომელიც შედეგი უკვე თვალსაჩინოა და მთელი პროცესების მიხედვით მიმდინარეობს. შესაბამისად, დღეს მალხაზ ეხვიაშვილი რატომ ევროპა აქ თქვენ ცხედავთ ძალიან კარგად დაფაზე ჰეშტეგს მალხაზი შემოგვერდა და დაფაზე ეკრანზეც გამოსხდება ეს ჰეშტეგი და მალხაზ დღევანდელი ჩვენი თემა ევროკავშირის ეკონომიკა, რატომ არის საქართველოსთვის ევროკავშირი მყარი და სანდო სავაჭრო პარტნიორი და გარდა ამისა რუსეთსაც შევადარებთ რეგიონალური დამოკიდებულების ევროპა სტრატეგიული საჭირო და კარგი პარტნიორი საქართველოსთვის სავაჭრო კუთხით. მე ხშირად მითქვამს, რომ რაღაცა მემარჯვენე ეკონომიკის მომხრევ და ჩემი გადმოსახედიდან ევროპა ცოტა ზედმეტად რეგულირებული ჩანს, მაგრამ ევროკავშირს რაც აქვს მთავარი პლუსი, რაც გამოარჩევს მათ შორის ჩვენი მეზობელი რუსეთის ბაზრისგან არის ის, რომ ევროპაში არსებული რეგულაციები არის ყველასთვის რეგულაციები და არ არსებობს რაღაცა პრეფერენციული რეჟიმი რაღაცა პრეზიდენტის მეგობრისთვის, რომელიც რაღაცა ვიოლონჩელზე უკრავს. პროტექციონიზმის მაღალი გამოხატულება. ხო, რა, ანუ ევროკავშირში თუ წერია, რომ რაღაცა შეიძლება, ან რაღაცა არ შეიძლება, ესე იგი ეს რაღაცა შეიძლება ყველასთვის, ან არ შეიძლება არავის. მოდი ვისთვის უფრო კონკრეტულად და დეტალურად ვიყოთ, აი, ოპერატესობაზე და უფრო პრივილეგიებზე ვისაუბროთ, რატომ ევროპა, რატომ ევროკავშირის პროგრამები და ასე შემდეგ, უფრო გამართული და ქართული ენაზე ვისაუბროთ. პირველი და უმთავრესი, რაც გვსმენია ხოლმე, არის რომ ამხელა ბაზარია რუსეთი და აი 150 მილიონიანი ბაზრის შესახებ ლეგენდები. კი და იქ უნდა გავიტანოთ მანდარინი და ასე შემდეგ. და აქაც ამ ციფრშივე ჩანს, რომ ევროკავშირი არის გაცილებით უფრო დიდი მოცულობის მქონე ბაზარი. საუბრობთ DCFTI-ის შესახებ და იქ ქავტომე გამთქვა, რომ ევროპის ბაზარი 16-დან 18 ტრილიონ ევრომდე არის შეგაჯერებული, შესაბამისად რამხელა ციფრებზე საუბარია, ალბათ ამ ყველაფერს შენ უფრო უკეთესად. კი, ეხა ჩაუყვევით ყველა ციფრს ნელ-ნელა, ან პირველი ციფრი, რაც მაყურებელმა უნდა დაიმახსოვროს, არის ის, რომ რუსეთის მოსახლეობა, ან რო ვთქვათ, რომ ბაზრის ზომა რო გავზომოთ მოსახლეობაში, რუსეთის მოსახლეობა არის 154 მილიონი ადამიანი, ევროკავშირის მოსახლეობა არის 508 მილიონი. ესეც შენი 300 მილიონის ხოლო. რაც იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით 3ჯერ მეტი მოსახლეობა ყავს ევროპას, მაგრამ ეს არ იქნებოდა რაღაცის მაჩვენებელი, ხო, იმიტომ რომ ინდოეთს ყავს 1.2 მილიარდი, თუმცა მილიონი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე შემოდის სტუდიაში. თუმცა თუ ჩვენ ვისაუბროთ უკვე მთლიან შიდა პროდუქტზე, რაც არის ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი ეკონომიკაში, ეს ის იზო MŠP GDP, რა ვიცი, რაც გვინდა ის დავარქვათ, მაყურებელმა რომ მარტივად გაიგო, ეს არის მთელი ფული, რაც იქმნება ერთი წლის განმავლობაში ევროკავშირში, ეს არის 17 ტრილიონი დოლარი და რუსეთში ეს არის 1.6 ტრილიონი. არ დაგაბნიოთ ციფრებმა, თქვენ შეიძლება სხვადასხვა წყაროზე სხვადასხვა ციფრი ნახოთ, ზოგან ნახოთ 1.5 ტრილიონი, ზოგან ნახოთ 1.8 ტრილიონი. შეიძლება აქ 15 ტრილიონი არის საუბარი სხვაობაში. და ნუ ევროპის შემთხვევაში შეიძლება 20 ტრილიონი ნახოთ სხვადასხვა წყაროზე, აქ საუბარია იმაზე, თუ ვინ რა მეთოდოლოგიით ითვლის და ვის როგორ შეუძლია ფულის ხარჯვა. და ის როგორ შეუძლია ფულის ხარჯვა. და თუ ჩვენ მარტივადაც დავფიქრდებით, მთლიან შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე რო გამოვიყვანოთ, არის ის, რომ რუსეთთან შედარებით დაახლოებით 10000 დოლარით მეტი აქვს საშუალო ევროპელს ყოველწლიურად ფული, ვიდრე რაღაცა საშუალო რუსს. 10000-ით მეტი შეუძლია დახარჯოს კიდე რუსეთის მოქალაქეს. ეხლა მალხას შენ ახსენე მანდარინი და მანდარინოს პერიოდი მოდის და ექსპორტის საკითხი შემოწყალოშიათ. აი ამ მიმართულებით რას გვეტყვი ევროკავშირთან ურთიერთობისას სავაჭრო პარტნიორების კუთხით. კი, ანუ ერთ-ერთი მთავარი და ძალიან კარგი ტენდენცია, რასაც ჩვენ ამ ბოლო დროს ვაკვირდებით, არის ის, რომ მზარდია საქართველოს ექსპორტის წილი ევროკავშირის მიმართულებით, რა. თუ გაგქონდა სიტყვაზე 200 მილიონი, ახლა გაგვაქვს 400 მილიონის მაყურებელი. ხედავს, რომ 2016 წელს თითქმის 600 მილიონი დოლარი იყო ჩვენი ექსპორტი ევროკავშირში, მაშინ როდესაც 206 მილიონი იყო მხოლოდ რუსეთში. 2018 წელს კი ეს ახლა მიმდინარე მაჩვენებელი არ დაგაბნიოთ, ეს არის ივნისამდე რაც იყო 475 მილიონი და ნუ ვარაუდობთ, რომ აუცილებლად იქნება უფრო მეტი ვიდრე 2017 წელს და ეს მაჩვენებელი რომ მზარდი არის ძალიან კარგი. პრინციპში რუსეთშიც მზარდია, მაგრამ ამაში პრობლემას ვერ ხედავ, თუ ჩვენგან ამას გაიტანენ და 2017-ში უფრო მეტი იყო ვიდრე 2018-ში, სავარაუდოდ იქნება წლის ბოლომდე. დიახ, მალხას მე აუცილებლად უნდა კითხო ჩვენ ცხრილში მონაცემებს, ხედავ ჩვენ როგორც ფაქტ მიმომხილველი და შემოწმებელი უნდა ვისარგებლო ხშირად
ხვდებით ეს ვითარებას, როდესაც კონკრეტულ ქვეყანასთან ადარებენ. რუსეთს და ეს არ არის სწორი, ამის შესახებაც რო გითხრათ ერთ ორი სიტყვა. ერთ-ერთი მთავარი რაც ძირითადად მანიპულირებენ ხოლმე რუსული ან ნებითან ზოგი უნებლიეთ უბრალოდ ვერ ხვდება, არის ის რომ რუსეთი არის ჩვენი მთავარი საექსპორტო პარტნიორი, მე ბევრ ისეთ ცნობილ გამოცემის სათავადაც მინახავს საქართველოში. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საქსტატის მონაცემებს გავშლით, თუ სადრამდენი გავიტანეთ, რა თანხის საქონელი გავიტანეთ, პირველი რაც წერი არის ევროკავშირის ქვეყნების სულ და მეორე არის ჩამოთვალილი ბელგია, რუსეთი, საფრანგეთი, რუსეთი, ეს არის ძალიან დამაბნეველი თითეული ჩვენ თანხა. ჩვენ რო წარმოვიდგინოთ როგორი არის ბაზარი, ევროკავშირის ბაზარი როგორია, თუ წარმოვიდგინოთ, მაშინ მივხვდებით რომ უბრალოდ არასწორია შევადაროთ რაღაცა ცალკე უნგრეთში ექსპორტირებული პროდუქტი, რუსეთში ექსპორტირებული პროდუქტი, ევროკავშირი არის ერთიანი ბაზარი და შეიტანა შენი საქონელის უნგრეთში ნიშნავს რომ შენ საქონელი შეიტანე მთელს ევროკავშირში. გავიგეთ, ეხლა ეს ყველაფერი გასაგებია ციფრებში, გავიგეთ. ეხლა მაინტერესებს მე როგორც იგივე მოქალაქე, რომელიც ვარ გაჯერებული იმით რომ რუსეთი ახლოს არის და ასე შემდეგ და ასე. თქვათ სიტყვაზე, თქვათ ესე ვარ. საინტერესო კიდე რა არის ის რაც რითიც ევროპა მხიბლავს, უნდა მომხიბლოს ევროპა. აი თუ არის რაიმე ისეთი რაზეც მაგათა დღეგეს გადასახადია ნაკლები უსასყიდლოდ რაღაც ეს პროდუქტი შეეტანა შეგვიძლია და ასე შემდეგ. რითი არის უფრო პრივილეგირებული ევროპის ბაზარი ვიდრე რუსეთის? კი, ვინც ჩვენს გუშინელ გადაცემას უყურად ის CFTA-ის შესაძლებლობებს საუბრობდით, ეს არის ღრმა და ყოვლის მომცველი საოჭრო სივრცე, რაც იმას გულისხმობს, რომ ჩვენ ვართ ფაქტობრივად ევროპულ ბაზარზე, ჩვენ ფაქტობრივად შევდივართ ყოველგვარი ზედმეტი დანახარჯი ის გარეშე როგორც ჩვეულებრივი ევროპული კომპანია, იმ განსხვავებით რომ ჩვენ გვიწევს რაღაცა სერტიფიკატების აქაღება, ზოგი აღიარებულია ჯერ, ზოგი არ არის აღიარებული, მაგრამ ეს არის განდროში გაწელილი პროცესი და აუცილებლად გავალთ ბოლოში, ასე რომ ვთქვათ, ანუ ჩვენ ევროკავშირი რასაც გთხოვს, არის ერთადერთი რაღაცა სერტიფიკატები კონკრეტულ პროდუქტზე, რომ ეს პროდუქტი რაც შენ შემოგაქვს, არ მოკლავს ჩვენს მოქალაქეს, ანუ ამ მარტივ რაღაცას ითხოვს და ეს არის ერთადერთი სირთულე, რაც წარმოუდგენიათ ხოლმე, რომ აი რუსეთში გაიტან და ყველაფერს გაყიდი, მაგრამ რუსეთს ერთ დღეს შეიძლება ესე ტვინი გადაუბრუნდეს და ემბარგო დაგვადოს და ეს ნანახი გვაქვს უკვე, რაც ერთხელ გვიწვნიეთ ეს ყველაფერი. რაც წარმოუდგენელია ევროკავშირის მხრიდან, რომ ევროკავშირმა თავისი ბაზარი გამოიყენოს რაღაცა პოლიტიკური მანიპულირების რაღაც საქართველოს დასასჯელად ევროკავშირი არ ადგება და რაღაც რომელიმე ქართულ მინერალურ წყალს არ აკრძალავს, მაგალითად CFTA-ის შესაძლებლობას უკვე. Тех DCFTA-ის შესაძლებლად ჯიჯიმ თქვა, საინტერესო აი კონკრეტული მიმართულებებიც აქვს ევროკავშირის, მე დაფინანსების კუთხით უნდა გადავიდეთ, რომ ძალიან დიდი თანხა შემოდის ევროკავშირიდან, თუმცა ყველაზე აღსანიშნავია ისიც, რომ ამ ყველაფერს აქვს მიზნობრიობა, მე იმპარდზე მაგახ შემთხვევაში საუბარი, რაც გუთქვი, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის კონკრეტულად ეს პროექტი და წარმოგვიდგენია თუ არა 19 მილიონიანი დაფინანსება საქართველოს სოფლის მეურნეობის კუთხით ბევრად წინ წასული მომავალში. რაც შეეხება ევროკავშირიდან აქ შემოსულ დაფინანსებას, არის რაღაცა წარმოუდგენლად დიდ თანხაზე საუბარი. ეხლა ჩვენი მაყურებელი ხედავს უსასყიდლოდ 2015 წლამდე გაწეული დახმარების მოცულობას. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 912 მილიონი დოლარი გაიღო, ევროკავშირმა 550 მილიონი დოლარი და ევროკავშირის გარდა ცალკე აღებულმა გერმანიამ კიდე 120 მილიონი დოლარი და ჰოლანდიამ აიღო სადღაც 79 მილიონი დოლარამდე. ანუ ეს ხედავთ ბოლოში, ეს არის კი რუსეთი 0 დოლარი ჭალებში ჩვენი კეთილმოსული მეზობელი, რომელსაც 0 ლარი დოლარი ევრო აქვს დახარჯული იმაში, რომ საქართველოში რაღაც კულტურა, ფერმები და ასე შემდეგ განვითარდეს. კი, სამაგიეროდ რუსეთი ხარჯავს ბოლოს რაც ნახე სტატისტიკა. ხა შეიძლება ხა რომ იყოს კონკრეტულად სხვა მიმართულება და ეს იყოს პროპაგანდა, იქნებოდა ალბათ მოწინააღმდეგე. კი, კი, და რო იყოს მე ვნახე აფხაზეთში სამხედრო ბაზების მშენებლობაზე ხარჯავს წელიწადში 55 მილიონ დოლარზე მეტს, ანუ საკმაოდ ბევრს ხარჯავს საქართველოს ტერიტორიაზე. ვახსენეთ პროპაგანდა და არ შეიძლება არ ვახსენოთ კიდე ერთი უპირატესობა, ეს არის დემოკრატიული პროცესები. რუსეთის ბიუროკრატიული სისტემა და ევროპული ბიუროკრატია შევადაროთ ეს ხოლმე ეკონომიკური კუთხით არ გვინდა რომ დავინახოთ. რამეთ არის მაგალითად მე როდესაც ერთი მეწარმე ვარ, ევროპაში შეტანილი პროდუქტი, ჩემი უსაფრთხოება, ქვეყნის პოლიტიკური მდგომარეობა და რუსეთის პოლიტიკური მდგომარეობა და რუსეთში გადახდილი თუნდაც საბაჟოზე რაღაც თანხები. სწორედ ამას გულისხმობ, რომ როდესაც ვამბობდი რომ შენ როდესაც შედიხარ ევროკავშირის ბაზარზე, იცი რომ შედიხარ სტაბილურ ქვეყანაში და იქ ვიღაცა ბიუროკრატს თავში რაღაცა არ გადაუტრიალდება და დასჯას არ დაგიწყებს შენი ქვეყნის მოქმედებების გამო, ხო? ანუ რაღაცა თუ არ მოეწონება საქართველოს მოქმედება, სიტყვაზე ამბობ, არ დაუწყებენ დასჯას, კახელ გლეხს და ღვინოს შეტანას არაკრძალავენ რა. და ამ ხრივ ეს პროცესები და ინსტიტუციონალიზაცია რო წარმოვიდგინოთ, ერთ-ერთი ყველაზე
კარგი მაჩვენებელი არის ჟურნალ The Economist, ყოველწლიურად აქვეყნებს დემოკრატიის ინდექსს, სადაც რუსეთი ყოველწლიურად განიცდის ვარდნას და იგი ჰიბრიდული რეჟიმიდან ჩამოსულია ავტორიტარულ რეჟიმზე, ხმაყურებელი ცხედავს 5.02 იყო კოეფიციენტი, როგორც ხედავთ ხუთი ამ შემთხვევაში იყო ჰიბრიდული 2006 წელს, მაგრამ 2017 წელს მან მოახერხა და უკვე ავტორიტარულ რეჟიმებში ჩამოქვეითა. აი მარცხნივ რო შეხედოთ, სადაც დემოკრატიები, არასრული დემოკრატიები, ეს ყველაფერი არის ევროპა და წარმოიდგინოთ აქ არის თავისუფალი არჩევნები, თავისუფალი სიტყვა, თავისუფალი ბაზარი, ნაკლები ბიუროკრატია, ნაკლები ქცამი, ნაკლები ელიტური კორუფცია და ასე შემდეგ. პოლიტიკური წნეხისგან თავისუფალი ეკონომიკა, რაც უმთავრესი არის ერთ-ერთი საერთაშორისო შერჩევაში. საინტერესოა ერთი გავიგეთ ეკონომიკა, ასევე დემოკრატია, თუმცა მაინც მოქალაქე იმ შემთხვევაში ბედნიერებით და კარგად ყოფნით, ან სახელმწიფოსგან მაქსიმალურად შეიძლება ითქვას მეტ ფულს ხარჯავს. ბედნიერების ინდექსის შესახებაც ვიცით ჩვენ და საინტერესოა ჩვენ მაყურებელმაც რომ გაიგოს, რას გულისხმობს. რა თქმა უნდა, ბედნიერების ინდექსს არ გამოვტოვებდი. ბედნიერების ინდექსი, რო წარმოვიდგინოთ, ზომავს მოქალაქეების ყოფას სხვადასხვა მაჩვენებლით, დაწყებული შემოსავლით, დამთავრებული როგორი კმაყოფილება აქვს მას არსებული სახელმწიფო რეჟიმის მიმართ. და ჩვენ ხედავთ ახლა რუსეთის არის 5.6, ანუ აქ ჩვენ შეიძლება გვეგონოს რაღაც მცირეა სხვაობა, მაგრამ ყველაზე ბედნიერი ქვეყანა არის ფინეთი, რომელსაც 7.6 აქვს. და სხვაობა მაშინ ალბათ ზოგადად მცირე ციფრებში ფასდება. და კიდევ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამასთან დაკავშირებით არის ის, რომ რუსეთს ახლა აქვს 5.6, მაგრამ მას აქვს რაღაცა 5 წლიანი ვარდნა ამ ბედნიერების ინდექსში. მან მოახერხა და 6.2-დან ბოლო 4 წელიწადში. როგორ შეიძლება იყოს ბედნიერი ერი, სადაც პუტინი არის ამდენი წელი პრეზიდენტი? როგორ შეიძლება ბედნიერი იყო, როცა ყოველ წელიწადს იცი ახალ წელს ვინ მოგივოცავს მომდენო 10 წლის განმავლობაში. ხო, ან შესაბამისად ამ ყველაფერს, ამ დემოკრატიას, ფულს და ყველაფერს აქვს გავლენა იმაზე, თუ როგორია მოსახლეობის ცხოვრების ხარისხი რა, როგორი რამდენ ბედნიერები არიან მოქალაქეები. და ეს ასე შემთხვევით არ მომიტანია, როცა ევროკავშირზე ვსაუბრობთ ხოლმე, სწორედ ამას მინდა რომ მივაქციოთ ყურადღება, რომ ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ მოსახლეობას, რომ რაღაცა ახირება კი არა ევროკავშირი და ევროკავშირის ეკონომიკა ან ევროკავშირის უსაფრთხოების სისტემა. უბრალოდ თუ გვინდა რომ ვიცხოვროთ ისე, როგორც ცხოვრობენ ფინეთში და ნორვეგიაში, ეს ნიშნავს რომ უნდა წავიდეთ რაღაც შენ ახსენე ბედნიერების ინდექსი, დემოკრატიის ინდექსი, მაგრამ ჩვენ გვყავს საქართველოსი ადამიანი, რომელიც ამ ბედნიერებას ყოველწლიურად ყოველთვიურად გრძნობს. ეს არის ერთ-ერთი მეწარმე, რომელიც ჩვენ ჩაწერე და რომელიც იცის ევროპის ხიბლი და ის ბედნიერება, რასაც ჩვენ ამდენი ხანი ახლა საუბრობდით ევროპაზე, საინტერესო ვინ ჩაწერე და რატომ გააქვს და ასე შემდეგ. მევიყავი ბატონ რევაზ გოგიტიძესთან, მას აქვს ქარხანა, რომელიც დაკავებულია კონცენტრირებული წვენის წარმოებით. ეს არის ციტრუსიდან ამოტუმბავენ წყალს სრულიად, შემდგომ ეს გააქვთ ექსპორტზე და ჩატანი ქვეყანაში ამ კონცენტრანტში ჩაამატებენ წყალს და ხდება ნატურალური წვენი ყოველგვარი მინარევის გარეშე. კობულეთში რუსთაველის ქუჩაზე ძალიან გემრიელ გაგვასწრებს ჩვენ არ შეგვხვდა წილად, ძალიან გემრიელი, რა თქმა უნდა, არ გადაურჩა, გადამირჩეოდა. და რაც აქვს, ანუ რაც საუბრობს ბატონეოზე, არის ის, რომ ამ დროის განმავლობაში 2011 წელს დაარსა კომპანია, ის რაღაცებს ცდილობდა და შემდგომ უცხოელ პარტნიორებთან, ონ არა ჩრდილოელ პარტნიორებთან, არამედ იაპონელებთან, ჰოლანდიელებთან, იტალიელებთან და ასე შემდეგ, ან კარგ ქვეყნებთან თანამშრომლობის შედეგად მოახერხა ის, რომ მას ახლა ექსპორტზე საკუთარი საქონელი გააქვს იაპონიაში, ევროკავშირში, ჰოლანდიაში ცალკე გააქვს და ბევრ სხვადასხვა ქვეყანაში, რაც მართლა ისეთი წარმატებაა, რასაც მოქალაქეები გრძნობენ საკუთარ ჯიბეზე. ხო, იმიტომ რომ ჩვენ რაც არ უნდა ბევრი ვილაპარაკოთ ევროკავშირის სიკეთეებზე, უნდა ვიგრძნოთ საბოლოო ჯამში. მე მგონი ამას უკეთესად ბატონ რევაზი უკეთესად. მალხას ძალიან დიდი მადლობა შენ, ჩვენი სტუმარიყო მალხას რეხვიაშვილი და ჰეშტეგი გით რატომ ევროპა ვსაუბრობდით ევროკავშირის მნიშვნელობაზე. ნახოთ ბატონ რევაზ გოგიტიძის საწარმო, რომელსაც საპროდუქცია გააქვს ევროპაში და მალხას მაგ გააკეთა ეს ყველაფერი და ნახოთ და დაუბრუნდებით ეთერში. მადლობა მალხას შენ ჩვენთან ერთად რო იყავი. ჩვენი კომპანია შეიქმნა 2011 წელს. ჩვენ ვიყიდეთ კობულეთში არსებული ის ციტრუსის გადამამუშავებელი ქარხანა, რომელსაც დღეს თქვენ აქ ხედავთ. მოახდინეთ დაახლოებით 5.700.000 დოლარის ინვესტირება. სეზონის აქტიური ფაზა როცა არის, ჩვენთან მუშაობს დაახლოებით 80-მდე ადამიანი. ძალიან გამოგვადგა უცხოელ პარტნიორებთან თანამშრომლობა, გამოცდილება. სწორედ ამის წყალობით მოახდინეთ მაღალი ხარისხის საბოლოო პროდუქტის გამოშვება.
ISO სტანდარტი გვაქვს დაახლოებით მესამე წელია უკვე გვაქვს ISO 22000. დაახლოებით 60%-ამდე ყიდით იაპონიაში, დაახლოებით 20%-ამდე ყიდით ევროპაში და დანარჩენ 20%-ს სხვადასხვა ქვეყნებში. რეალიზაციასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ევროპის მიმართულება ჩვენთვის. ჩვენი პარტნიორები ევროპაში გახლავთ ისეთ ცნობილი კომპანია, როგორც არის დიოლერი. ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ ევროპის მიმართულება სწორედ ჩვენს გვაქვს ხელშეკრულება მიწოდებას.